დღეს სპორტული ჟურნალისტიკის საერთაშორისო დღეა, თარიღი მსოფლიოში 1920 წლიდან აღინიშნება. სწორედ გადაცემის აღნიშნულ ნაწილში ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ სპორტულ ჟურნალისტთან, ვასილ ბალახაძესთან ერთად, რომელიც ახლა შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში გილოცავთ პროფესიულ დღეს. მადლობა, მოგესალმებით თქვენს, მადლობა მოწვევისთვის და ამ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით მილოცვისთვის. მე ძალიან მიყვარს ეს დღე და მიხარია, რომ სპორტული ჟურნალისტების ამ ხელა ამ მთელი კოჰორტის ამალის შემადგენელი ნაწილი ვარ, ერთი ადამიანი, რომელიც ამ საქმეს ემსახურება. გადაცემის აღნიშნულ ნაწილში თქვენთან ერთად პირველ რიგში მინდა ამ სფეროს ირგვლივ ვისაუბროთ, მისი მნიშვნელობის, სპეციფიკის და ზოგადად თარიღის შესახებ, საიდან მოდის თუნდაც ამ დღის დაარსების ტრადიცია, ასე ვთქვათ, და დროთა განმავლობაში სპორტული ჟურნალისტიკა თუნდაც როგორ ვითარდებოდა, საიდან დაიწყო და სადვართ ახლა თუნდაც რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს ეს სფერო. კი ბატონო, როგორც თქვენ თუნდაც აღნიშნეთ, 1920 წელს იყო პირველი 20 წლის ან 20 წლიდან მოყოლებული აღნიშნება ეს დღე, სპორტული ჟურნალისტიკის დღე, სპორტული ჟურნალისტების დღეა. ეს უკვე 101 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც სპორტული ჟურნალისტები თავის პროფესიულ დღეს აღნიშნავენ. ამ წელს შეიქმნა ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაცია სპორტული ჟურნალისტების. საქართველოში ხო ბუნებრივია, მაშინ საბჭოთა კავშირის პირობებში ჩვენ ორგანიზაცია არ ქონდა. 1992 წელს შეიქმნა საქართველოში საქართველოს სპორტული ჟურნალისტთა ასოციაცია და შემდეგ უკვე შესაბამისად საქართველოსაც დაიწყო აღნიშვნა, ქართულმა სპორტულმა ჟურნალისტებმაც დაიწყეს აღნიშვნა მათი პროფესიული დღის. ეს ყოველი წელს 2 ივლისს აღინიშნება, როგორც დღევანდელ დღეს. ამ დღესთან დაკავშირებით სპორტული ჟურნალისტთა ასოციაცია სხვადასხვა წლებში სხვადასხვა ტიპის და სხვადასხვა სახის ღონისძიებებს ატარებს ხოლმე. და მე მაგალითად ძალიან მიხარია და კმაყოფილი ვარ, რომ შარშანდელი დღე, მაგალითად შარშანდელი 2 ივლისი, იმით იყო საინტერესო, რომ ჩემი წიგნის ქართული ჯუდოს პაპას წარდგენა იყო, პრეზენტაცია ამ წიგნის ზუსტად 2 ივლისს. სპეციალურად დავამთხვეთ ეს დღე ჟურნალისტიკის, სპორტული ჟურნალისტიკის საერთაშორისო დღეს. ვარიანტში ჩატარდა ეს წარდგენა წიგნის და აქ იყო სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციის პრეზიდენტი და სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციის რამდენიმე ხელმძღვანელი, ასე ვთქვათ, პირი, აღმასკომის წევრები. ეს ფაქტობრივად იყო ერთგვარი გასვლა რეგიონშიც, იმიტომ რომ ეს დღე უმეტესწილად და საერთოდაც აღინიშნება საქართველოს შემთხვევაში, ვიძახი, აღინიშნება ხოლმე თბილისში და მე მინდოდა ასე სპეციალურად ყოფილიყო, რომ რეგიონშიც მომხდარიყო ამ დღის აღნიშვნა თან რამე თემასთან დაკავშირებით და ეს პაპიტაშვილის წიგნის წარმოადგენა ზუსტად შარშან. ეს მინდა, რომ კიდე ასეთი რამე მსგავსი სამმოულოდ მოვახერხოთ და გავაკეთოთ სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციასთან ერთად, ანუ მინდა, რომ რეგიონებიც აქტიურად ჩაერთონ სპორტული ჟურნალისტიკის ასოციაციის მუშაობაში. ჩვენი პრეზიდენტი მიხეილ აბაიშვილი ამ მხრივ მაქსიმალურად გვიწყობს ხელს და მეც ამიტომ არის, რომ მის თანადგომას და გვერდში დგომას ვგრძნობ, როგორც ერთ-ერთი რეგიონის წარმომადგენელი რეალურად. აღმასკომის წევრი ვარ სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციის, მეც ვიღებ რაღაცა გარკვეული გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობას ამ აღმასკომთან ერთად და რა ვიცი, ასურველი იქნება, რომ უფრო მეტი იყოს სპორტული ჟურნალისტები რეგიონებში, არა მარტო შიდა ქართლის, ხო, რასაკვირველია. მე ვფიქრობ, რომ სპორტული ჟურნალისტები ვაკეთებთ კარგ საქმეს, უწევთ პოპულარიზაციას სპორტს და სპორტი მინდა ასევე ვთქვა, რომ სტერეოტიპულად ასე არის, რომ სპორტულ თემაზე მუდამ მხოლოდ სასიამოვნო იწერება და მუდამ მხოლოდ კარგი იწერება. ამ მხრივ ალბათ ძირითადად მნიშვნელობა აქვს იმ, არ ვიცი, ონლაინ გამოცემა იქნება თუ პრესა იქნება თუ ტელევიზია, მნიშვნელობა აქვს ვინ როგორ აშუქებს ამ თემას, თორემ სპორტულ ჟურნალისტიკაში რასაკვირველია ძალიან გამახვილებულია ყურადღება პრობლემატურ თემებზე და ამაზეც მახვილდება ყურადღება. არის ანალიტიკური მასალები, რომელიც ძალიან კარგად უხდება სპორტს და ანუ სპორტი არ არის მხოლოდ ნიუსი და რაღაცა ინფორმაციის გადაცემა, არის ანალიტიკური მასალები, არის მიმოხილვები პროფესიონალების კარგად კარგად გაკეთებული შესრულებული მიმოხილვები, მაგალითად თუნდაც ამა თუ იმ საფეხბურთო მატჩის, რომელიც პრესაში გამოქვეყნდება ხოლმე შემდეგ, ან თუნდაც რომელიმე შეჯიბრების, სადაც არ არის საუბარი იმაზე, რომ მარტო ამა თუ სპორტმენმა დაიკავა პირველი ან მეორე ადგილი, საუბარია იმაზე, როგორ გამოვიდა ის, რა ხარვეზი ჰქონდა, ანუ საერთოდ გუნდის გამოსვლა და შემდეგ. ანუ ხო, ეს, ანუ მე მაგის ქმამინდა, რომ ეს არ არის მხოლოდ ინფორმაცია ნიუსი და ასე შემდეგ.
ეხლა პლან ესა საერთოდ სივრცე სადაც შეუძლია სპორტული ჟურნალისტის მუშაობა ადრინდელთან შედარებით უფრო ფართოა მას შემდეგ რაც ინტერნეტ სივრცეში საშუალება გვეძლევა რომ გქონდეს ჩვენი ვებგვერდები გქონდეს თუნდაც სხვადასხვა ტელევიზიები არსებობს კიდე ინტერნეტ ტელევიზიები მათ შორის ну адრე უფრო იყო ეს გაზეთი და გაზეთი ლელო სხვათა შორის რომელიც 1934 წლიდან არსებობს და რომელიც ავტორთა გუნდის წევრიც ასე ვთქვათ მე ამაყება რომ მეც ვარ 2006 წლის შემდეგ ვარ გაზეთ ლელოში საერთოდ კი 98 წლიდან სპორტული ჟურნალისტი ვარ ხო და მე ამაყება რომ ამ გაზეთის წევრი ვარ ლელო ისევ არსებობს საბედნიეროდ მინდა რომ კიდე დიდხანს გასტანოს მიხედავთ რომ ბეჭდო მედია ცოტა არ იყოს უჭირს ახლა იმიტომ რომ სხვა ეტაპია ცხოვრების და ინტერნეტ სივრცე სხვანაირად მოიცვა უკვე თუნდაც ეს სფერო ხო და იმის შემდეგ რაც ბეჭდურ მედიაზე ბეჭდურ მედიის როლი შედარებით უფრო შემცირდა გაიზარდა ტელევიზიის როლი, ინტერნეტ გამოცემების როლი და ახლა უფრო მეტი სივრცეა სამუშაოდ. ახლა უფრო აქტუალურიც არის სპორტული ჟურნალისტიკა და ახლა უფრო აქტიურიც არის სპორტული ჟურნალისტიკა. ახლა უფრო მალე ვრცელდება ინფორმაცია ვიდრე ადრე, მაგალითად, როცა შეგვიძლია მეორე დღეს უნდა დავლოდებოდით გაზეთს, რომ რაღაცა ინფორმაცია გაგგვებო, ახლა შეგვიძლია მყისვე, თუნდაც სულაც ლაივი იყოს და ისე გავიგო. მოკლედ, ახლა უფრო მეტი ასპარეზია მე ვფიქრობ. А რაც შეეხება თქვენს კითხველი ექნება ეს მაყურებელი თუ მსმენელი, მათი მხრიდან როგორია ასფეროთი დაინტერესება? დაინტერესებას მე ვგრძნობ თუნდაც იმ გვერდებიდან, ვებგვერდებიდან და სოციალური ქსელების გვერდებიდან გამომდინარე, რომლებსაც უშუალოდ ხელმძღვანელობ, ამ შემთხვევაში ვიტყოდი, რომ მე გახლავართ გორის მუნიციპალიტეტის სპორტის განვითარების და ხელისწყობის სააგენტოს პიარის განყოფილების უფროსი და შესაბამისად ვმართავ გვერდს, რომელიც ამ სააგენტოს ეკუთვნის და იქ ვაკეთებთ პიარს, ვეწევით პიარს ჩვენი სპორტსმენების გუნდების გამოსვლების შესახებ შეჯიბრებებზე ასე შემდეგ და იქ მოხმარებელთა რაოდენობის მიხედვით, იქ გამხმაურების მიხედვით, იქ თუნდაც იმ არ ვიცი გაზიარების კომენტარის ასე შეიძლება ამბავია, მიხედვით ხედავთ რომ მოხმარებელი არის, კმაყოფილია, რასაკვირველია, სასურველია კიდევ მათი რჩევების, მათი წინადადებების გათვალისწინებაც და მე ვცდილობ ხოლმე ყოველთვის რომ თუ რამე მაგალითად რომელიმე მიმართულებას სპორტის რომელიმე სახეობას მაგალითად ყურადღება აკლია და მათი შენიშვნა არის ამასთან დაკავშირებით გავამახვილო მეც ყურადღება და უფრო გავაქტიურდე იმ მიმართულებითაც არ ვიცი მე ვითვალისწინებ მოკლედ კიდე გარდა მაგისა ქართლის სპორტი ესეთი გვერდი შიდა ქართლის რეგიონული სპორტული გვერდი მაქვს პირადად ეს ჩემი პირადი გვერდია და მასაც 2013 წლიდან ვმართავ და იქაც ვხედავ რომ მომხმარებელი საკმაოდ რაოდენობით არის აქ აბსოლუტურად უანგაროდ ვემსახურები რეგიონის სპორტს აბსოლუტურად ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე უბრალოდ მინდა რომ შიდა ქართლში იყოს ესეთი გვერდი და მინდა რომ მხოლოდ გორზე ანუ რადგან გორზე მიწევს სააგენტო შემთხვევაში წერა აი მთელ ქართლზე შეძლებს დაგვარდეთ ხოლმე როგორც ერთ ადამიანს შეუძლია რა თქმა უნდა გარდა მაგისა იქ ლელოა გაზეთი და ასე შემდეგ და მოკლედ მაქსიმალურად ვცდილობ მე მგონი რომ რაღაცა გამოგდის და გამოგდის და ახლა დანარჩენს უკვე კიდევ შეაფასებს მკითხველი ყოველ შემთხვევაში სისტემატიურად იმ რეჟიმში ვართ, რომ აი ყოველ დღე ხედავენ რას ვაკეთებთ რა და თუ რაღაცაში მოვიკოჭლებთ, მეგვითითაც. აა მოგახსენებათ, რომ ყველა პროფესიას მეტნაკლებად ანახლავს გარკვეული სიძნელეები, სირთულეები, რაც შეეხება სპორტულ ჟურნალისტიკას, რა იკვეთება აქ რა ისეთი, რაც შეიძლება თქვა სიძნელეთ ჩავთვალოთ და როგორც ვცდილობთ, რომ თქვენ ამ ყველაფერს გაუმკლავდეთ, თქვა. სიძნელეზე რა გითხრათ, მაგრამ მე უფრო ვფიქრობ სასურველი იქნებოდა, რომ აი პროფესიონალიზმის დონის ამაღლებაზე უფრო მეძრუნავდნენ სპორტული ჟურნალისტები. მე ამ შემთხვევაში როცა ამას ვლაპარაკობ, არ ვამბობ რომ რაღაც აი მე ეს ვიცი ყველაზე უკეთ და რაღაცას ვასწავლა. არავითარ შემთხვევაში მეც ყოველ დღე ვცდილობ რომ გავიზარდო უფრო როგორც სპორტული ჟურნალისტი ყოველ დღე. აი ამ რეჟიმში ვარ. და მე ვფიქრობ რომ ყველასთვის სასურველია რომ ამ მიმართულებით მაქსიმალურად ბევრი შეეცადონ. და მაქსიმალურად ბევრი იშრომონ. ზოგადად სპორტული ჟურნალისტიკაც ახლა ისე არ არის მე მგონია რომ მაყურებელს ახლა არ ვიცი ყოველას თუ არა უმეტეს ნაწილს წარმოდგენა აქვს იმასთან დაკავშირებით რომ სპორტული ჟურნალისტი არ ნიშნავს მაგალითად რომელიმე ფან პეიჯის გვერდის ადმინობას, იმიტომ რომ ფანების გვერდი და გულშემატკივრის გვერდი ეს არის ჩვეულებრივი გვერდი, მე მგონი არც თვითონ არ უნდა გქონდეთ პრეტენზია ახლა რაღაცა განსაკუთრებული და არც იმაზე გაბრაზდებიან, ხოლო თქვა რომ თქვენ არ ხართ სპორტული ჟურნალისტები და ჩვენა ვართ მეთქი ახლა ამას არ გულისხმობ. უბრალოდ ფანების გვერდის თავისებური სტილი აქვს, მაგალითად ხო ფანების გვერდზე შეიძლება პირობითად რომ თქვა რაღაცა
ჭიდაობის შემთხვევაში დაწეროს რაღაცა ჟარგონზე და თქვას რომ აი თემა მოჭიდავა მეორე აი გადახია და ისე მოუგო მაგალითად ხო ესე და ჩვენ ამ შემთხვევაში ასე არ წერთ ჩვენ წერთ ჩვეულებრივ ჩვენ ცდილობთ რომ აკონტროლოთ და წეროთ გამართულად სწორად თუმცა არც ამას აი ძალიან მოგზარებლად მინდა თქვა რომ არც ამას ნუ ჩამეთვლით იმას რომ აუ ჩვენ ახლა ძალიან მაგრამ წერთ თქვენ არა არა არავითარ შემთხვევაში და არც არაფერი არ არის განსაკუთრებული უბრალოდ ჩვენ სპორტული ჟურნალისტები ვართ და აი ფან გვერდები ეს განსხვავებაა ერთმანეთსაგან რასაკვირველია თუმცა ისინი ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ აი სპორტის პოპულარიზაციის თვალსაზრისით ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ აი ძალიან დიდ საქმეს მე ძალიან მომწონს მათი მუშაობა რასაკვირველია უბრალოდ ეს სპორტული ჟურნალისტიკა ის სხვა სფეროს სხვა მიმდინარეობაა როდესაც ჩვენ საუბრობთ სპორტულ ჟურნალისტიკაზე არ შემიძლია რომ არ ვისაუბრო პირადად თქვენზე და თქვენი მოღვაწეობით არ დავინტერესდე და რამდენად შემთხვევით ცნობილია უკვე რამდენიმე წელი 10 წელზე მეტია რაც თქვენ ამ სფეროში მუშაობთ მოდი დავიწყოთ საიდან დაიწყო თქვენი ამ სფეროში მოღვაწეობა პირდაპირ სპორტული ჟურნალისტიკით დაიწყეთ მუშაობა თუ ჯერ იყო ტრადიციული ჟურნალისტიკა ასე ვთქვა და შემდეგ ამ სფეროში გადასვლა საერთოდ როგორ ჟურნალისტი პირველად ვიყავი სპორტული ჟურნალისტი დიახ და ახაც ისო სპორტული ჟურნალისტი ვარ 1998 წელს დავიწყე ეს იყო გაზეთი დილის გაზეთი საზოგადოებრივი პოლიტიკური გაზეთი იყო რომელსაც 4 გვერდი ჰქონდა ხოლმე გამოყოფილი სპორტისთვის საკმაოდ დასაერთოდ 24 გვერდიანი გაზეთი იყო თბილისში გამოდიოდა რამდენიმე წელს განმავლობაში შემდეგ დაიხურა მე შემდეგ მოგხსენებათ როგორც ვახსენე აგერ 2006 წელს ლელოშიც ვიყავი ჟურნალ ათიანში ჟურნალ ათიანი ძალიან ლელოზე საუბრობდი და ვისაუბრე კიდეც და ჟურნალ ათიანი ძალიან გამორჩეული და ძალიან მაგარი ჟურნალი იყო შემიძლია თქვა აი ძალიან მაგარი დონის იმიტომ რომ ისეთი ადამიანები წერდნენ იქ როგორც არიან ბიძინა ბარათაშვილი მაგალითად ილია ბაბუნაშვილი დათო ტურაშვილი წერალი ასევე იქ წერდა თვითონ რედაქტორი რასაკურველია საყოველთაოდ ცნობილი ბატონ გია გორგოძე რომელიც ერთხანს სპორტულ ჟურნალისტიკის ასოციაციას ეწეოდა გასათავეში. მე გარდა ამისა რამდენიმე წლიანი პერიოდი მქონდა, როცა ვმუშაობდი ამ ტელევიზიაში, უფრო სწორად ამ შემთხვევაში გაზეთ თრიალეთში ვმუშაობდი, ტელევიზიაში, ნუ თრიალეთ ტელევიზია და გაზეთი ერთ შენობაში ხა ერთად იმით წარმოვიდგინე, გვერდი-გვერდი ვიყავით, გაზეთში ვმუშაობდი და იქ მიწევდა კიდეც რა რამდენიმე ნუ ეხლა ვერ გეტყვით რომ სისტემატურად, მაგრამ რაღაცა გარკვეული თემები მქონდა, რომლებზეც მიწოდა არასპორტულ თემებზე წერა. მაგრამ ძირითადად იქაც სპორტზე წერდი ხოლმე მაშინაც იმ პერიოდში და შემდეგ უკვე ისევ თელი ფლანგით გადავერთე. ეს გრძელდებოდა დაახლოებით 1 წელი და ნახევრის განმავლობაში მე ვიძახი თრიალეთის შემთხვევაში, ან 2 წელი. მე რომ თელი მონდომებით ისევ გადავერთე თლიანად ისევ სპორტულ ჟურნალისტიკაზე და რა ვიცი, აი აქამდე მოვიდივარ ესე რომ მიმართულება აღარ შემიცვლია უკვე რა. ახს მაშინ შემიცვლია, მაგრამ ნუ უბრალოდ პარალელურად ვაკეთებდი სხვა საქმეს. თქვენ საავტორო წიგნებიც გაქვთ, რომ თავტორის? დიახ, დიახ, აგერეთ. აი ორი წიგნი გვაქვს, მაქვს აქ მოტანილი, ამის გარდა კიდევ არის ორი წიგნი, ეხლა აი უცებ რაც მას ვქენით ადგილზე ეს მქონდა. და ეს წიგნებია გორის დარბაზებიდან ოლიმპიურ თამაშებზე, რომელიც 2019 წელს გამოიცა. და 2020 წელს წეგან რომელზეც საუბრობდი გურამ პაპიტაშვილის შესახებ ქართული ძიუდოს პაპა ქვია ამ სახელ ამ წიგნს 19-ში და 20-ში ეს ორივე წიგნი გამოსცა საქართველოს სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციამ საქართველოს სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით გარდა ამისა გამოცემული მაქვს წიგნი სულ პირველი იყო 2016 წელს ოლიმპიურ ჩემპიონის ლადო ხინჩეგაშვილის შესახებ რომელიც ოლიმპიურმა კომიტეტმა გამოსცა საქართველოს ეროვნულმა კომიტეტმა აი ლადო იმ წელს გახდა ჩემპიონი 2016 წელს რიოს ოლიმპიადაზე ეს იყო აგვისტოში და წიგნი გამოვიდა დეკემბერში. რამდენიმე თვეში უცებ მასალა საკმარისად გქონდა და უცებ დავწერეთ და გავაკეთეთ ეს წიგნი და კიდევ ერთი წიგნი ათონ ნიშოშიაშვილის შესახებ ეს არის კრივის მწვრთნელი საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი გიორგი კანდელაკის მწვრთნელი გიორგი კანდელაკი მსოფლიო ჩემპიონია მოგახსენებათ და ეხლა ფაქტობრივად დასრულების პროცესში ვართ ფაქტობრივად აი სტამბაში უკვე უნდა გადაიგზავნოს წიგნი ნუგზარცხირელის შესახებ რომელიც აი როგორც ეს გორის დარბაზებიდან ოლიმპიურ თამაშებზე და როგორც ქართული ძიუდოს პაპა ასევე ის წიგნის საქართველოს სპორტული ჟურნალისტთა ასოციაცია გამოსცემს ავტორი მე ახლა ვარ ამ შემთხვევაშიც ნუგზარცხირელის შესახებ მე ძალიან მეამაყება რომ შაშანდელა წლევანდელ წელთან დაკავშირებით ვიძახი შაშან გურამ პაპიტაშვილზე წიგნის ავტორი ვიყავი და წელს ნუგზარცხირელზე ესენი არიან ადამიანები რომლებიც ქართულ სპორტს კი არა მსოფლიო სპორტს ანუ სოფლიო დონის მწვრთნელები არიან და სოფლიო სპორტს რო სოფლიო სპორტი რო ისმოს ოდიშ თვეღამო და ყველა მიცის მათ შესახებ მათი სფეროს წარმომადგენლებზე ვიძახი რასაკვირველია სოფლიო ჯუნდო მიცის ვინ არის
გურაპაპიტაშვილი და სოფლიო ჭიდაობის სამყარომ იწოდა ვინ იყო თავისუფალ ჭიდაობაში ნუგზარცხირელი. ეს ხო არ არის უნიშნულობა, ანუ საქართველოში იწოდე მესმის და ან რეგიონში მაგალითად და სოფლიო მიცის ესენი ეს ადამიანები და მე მეამაყება რომ მათზე წიგნების ავტორი ვარ. მე აი უბრალოდ ძალიან სასიამოვნო იყო. უბრალოდ ერთი იყო ცუდი ძალიან რომ ბატონ ნუგზართან დაკავშირებით წიგნის წერა დავიწყეთ შარშან წინ. უბრალოდ დავიწყეთ საწყისი ეტაპი და მე და ან ვინ წარმოიდგენდა რომ ბატონ ნუგზარი ხელიდან გამოგვეცალა აგერ იანვარში გარდაიცვალა და უბრალოდ ვერ მივედით ბოლომდე თვითონ რო ენახა ეს მინდოდა რა უბრალოდ აი ეს არის ძალიან ცუდი რამაც გული დამწყვიტა მაგრამ ნუ გადაეწყობა თქვენ ხართ ნუგზარ შატაიძის პრემიის ფლობელი იმაზეც რომ გითხრათ ნუგზარ შატაიძე ცნობილი მწერალი იყო ძალიან კარგი მწერალი ქართველი კაცის ხოთა შორის და მის სახელობის პრემია დაწესებული აქვს სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციას და მის სახელობის და ეს მწერალი იყო თქო რომ ვაბლობ ამასთანავე იყო ანუ სპორტის მიმართულებითაც წერდა საკმაოდ საინტერესო წერილებს წიგნების ავტორიც არის იგი თუნდაც მაგალითად აი ლევანთე დიაშვილი აქვს წიგნი დაწერილი ძალიან სასიამოვნოდი ეკითხება და სასიამოვნო იყო ისიც რომ ამ ადამიანის სახელობის პრემია 2015 წელს მოუწეს სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციამ არ ვიცი მაშინ ზუსტად ეს დღე იყო 2 ივლისი 2015 წლის მე წეღან აღნიშნე ზემოთ რომ ასოციაცია რაღაცა გარკვეულ ღონისძიებას ამთხოვს ხოლმე დღევანდელ დღეს და აი მაშინ მაგალითად დაამთხვეს ამ პრემიების გადაცემა და იყო 2015 წლის 2 ივლისი როცა ეს პრემია გამოეცა შატაიძის სახელობის პრემია და ნუ ის ჩემი საქმიანობა შეაფასა ასე ვთქვათ ასოციაციის აღმასკომმა გამოცდილმა ჟურნალისტებმა და ჩათვალეს ასე საჭიროდ და მე მათი ეხლაც გასაგებია და მაშინაც დიდი მადლობელი ვიყავ ახლაც დიდი მადლობელი ვარ იმიტომ რომ ის იყო ჩემთვის საკმაოდ კარგი სტიმული იმისა რომ უფრო მძლავრად გამეგრძელებინა ამ საქმეში მუშაობა უფრო მეტად დახარჯულიყავი შემთხვევითი არ არის ის რომ 2015-ში ეს პრემია ავიღე და მეორე წელს უკვე ასე ვთქვათ გავბედე რომ დამეწერა პირველი წიგნი აი ამანაძე არ გვარი სტიმული მომცა რომ ესეთი ადამიანები როგორიც არიან ჩვენი სპორტული ჟურნალისტიკის გამოსტილი ადამიანები როგორიც არიან გია გორგოძე პაატანაცულიშვილი მაგალითად აი ვიზახიათ ბატონ თენგიზ გაჩეჩილაძე ეს ადამიანები რომლებიც გეუბნებიან რომ შენ შეგიძლია და ყოჩაღ ვასილ და შენ კარგად მუშაობ და შენ აი ამ პრემიას გაძლევთ ჩემთვის სტიმული აღმოჩნდა და მაგის მე ყოველ მომდენო წელს უკვე წიგნსაც წერ ძალიან კარგი რომ ასეთი мотиваცია გაგვიდა პროფესიულ საქმიანობაში. აი მე კარგად მახსოვს ის პერიოდი, როდესაც პანდემიის როგორც პირველ ასევე მეორე ტალღის პერიოდში გაჩერებულიყო თქმის სპორტის ყველა სახეობა, არათუ შეჯიბრები, არამედ ვარჯიშებიც კი აღატარდებოდა და ამ დროს ან ჩვენ ეთერშიც ვისაუბრეთ ადრე ამ თემაზე. თქვენ მაინც ცდილობდით რომ აი გამოგეცოცხლებინათ ეს სფერო და სხვადასხვა აქტივობებით ცდილობდით რომ საზოგადოებისათვის გაგეხსენებათ რომ სპორტი ისე არსებობს. ეს პერიოდი ძალიან კარგად მახსენდება მე. მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, ძალიან მადლობელი ვარ. აი დილას მოკლედ უკვე ისეთნაირად იყო რომ ადგილობრივმა მედიამ მათ შორის თქვენ აი ესე პირველ თქვენ ამ შემთხვევაში დამიკავშირდით, რამდენიმე საშუალებამ კიდე მედია საშუალებამ მე ყველას მადლობა მინდა გადაუხადო. თან მილოცავდნენ და თან მეუბნებოდნენ რომ იქნებ ამათებაზე კომენტარი გამეკეთებინა. მე სხვათა შორის ერთ რამეს ვისურვებდი კიდევ ამასთან ერთად რომ როგორც სპორტული ჟურნალისტი, სპორტის მიმართულებით, აი სპორტული ჟურნალისტი ვარ ამ რეგიონში ერთადერთი. და აი მე მაგალითად იმას ვისურვებდი, რომ მედია საშუალებები 2 ივლისს მე კი არ მიკავშირდებოდნენ ხოლმე, არჩევანზე ქონდეთ, აი რომელს დაუკავშირდებიან, რომელ სპორტულ ჟურნალისტს, რომ ის მივიწიოთ სტუდიაში თუ ის. სულ ამბობ რომ რეგიონში როცა სპორტული ჟურნალისტი, სპორტული მიმართულებით ჟურნალისტები ცდილობენ მუშაობის დაწყებას და კი არა და ირჩევენ ამ მიმართულებას, ჟურნალისტიკის ამ მიმართულებას, ცდილობენ შემდეგ რომ გადავიდნენ დედაქალაქში. აქედანაც შეიძლება იმ დედაქალაქში მუშაობა, აი რეგიონებში რომ დარჩნენ მე ვისურვებდი და დედაქალაქშიც იმუშაონ ჩვეულებრივ რა. ეხლა მე აგერ ლელოშიც ვმუშაობ და სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციაში აგერ აღმასკომში ვარ და რა. ანუ არნიშნავს იმას რომ მაინც და მაინც თბილისში გაიქცეს ყველა რა. იყავით დარჩით რეგიონებში და რეგიონის თემები გააშუქეთ მინდა უთხრა მათ ვისაც უნდა სპორტული ჟურნალისტიკას მუშაობა. მადლობა კიდევ ერთხელ მე დიდ წარმატებას გისურვებ პროფესიულ საქმიანობაში. მაყურებელს კი შევახსენებ რომ სპორტული ჟურნალისტიკის შესახებ სწორედ აღნიშნულ სფეროში სპორტულ ჟურნალისტთან ვასილ ბალახაძესთან ერთად საუბრობდით. გადაცემა დღის თემა დღეისათვის ამით დასრულებულია. ვიყურებთ ყოველ სამშაბათს 5 შაბათსა და პარასკევს უზად 20 საათზე თრიალეთის ეთერში. მეც მომდევნო სამშაბათამდე გემშვიდობებით.